დავბრუნდი ისევ ახალი ვიდეოთი და დღეს ვქაჩაო ჩემ საყვარელი ბრაულერ მორტის 1000 თასზე. ეხა უკვე ვარ ბოლო მატჩზე, რომელიც მინდა რომ გადამეღო და დამედო YouTube-ზე. ხო და ჩავიჯექით, ვისაც გაგისწორდებათ და უყურეთ კლიპებს. ესე იგი შევედით მეგობრებო. იმედია ამ მატჩს უეჭველი მინდა რომ მოვიგოთ, იმიტომ რომ ბოლო მატჩია იმისთვის 1000 თასი გადასასვლელად და მოდი ცოტა ჭედავს. დაგიბრუნდებით ერთი რაუნდის შემდეგ. ესე იგი სასწაო პირველი რაუნდი წავაგეთ ჩემს გამო. ცოტა ცუდად გამომივიდა ეს მდგომარეობა. იმედია ეხა არ წავაგებთ ამას, იმიტომ რომ ძალიან არ მინდა რომ ვიწვალო ისევ. მოდი ეს ეხა მოვკლავთ. აი მოკლოდი რა. აუ ბიჭო, კაით რას აკეთებთ რა? კაროჩე, დაგიბრუნდებით როცა ერთი მატჩი დაგვაკლდება, იმიტომ რომ ეხა ბევრი გვაკლია, 13 თასი გვაკლია. დაგიბრუნდებით ახლავე. მეგობრებო, ცუდი ამბავი მაქვს. უკვე 20 თასი მაკლია, იმიტომ რომ ძალიან დებილი თიმეითები ხვდებიან. რავი ძმა, აი რა ვქნა. დაგიბრუნდებით ერთი მატჩის, ან ორი მატჩის შემდეგ. ესე იგი მეგობრებო, გადავწყვიტე სოლო შოუდაუნები მეთამაშა, იმიტომ რომ უკვე ნოკაუტზე სამი მატჩი წავაგე ზედიზედ და ვაიმე არ ვიცი უკვე ძმა. ნერვები მიშლება ძალიან. მოდი ამ მატჩს გადავიღოთ, სულ ხო არ დავაპაუზებ ეხა. შეიძლება კი გამიჭეროს, მაგრამ მაინც. აუ ეს სემი როგორ არ მევასება თქვენ არ იცით ბიჭო. აუ აჩქარებს ხოლმე თავის გაჯეტით თუ რა ვიცი, სტარ პაუერით და მოგდებს მთელი დღე. ძალიან შემაწუხებელი ბრაულერია. და მოდი ვიკემპეროთ ეხა, თორე ისი მორტისთი ვერაფერს ვერ ვიზავთ. ისეთი ბრაულერები დადიან, რომ გაგვაპობენ ნებისმიერი. აუ სემი გადი სემ რა გთხოვ, აი გთხოვ, გამანებე თავი. So many kids. ერთი ვაიმე. რას აკეთებს ე? რას შვება? არ ვიცი რა შვება, მაგრამ ალბათ რაღაცას აკეთებს, არ ვიცი. Proper noise. მეც ვაკეთებდი ხოლმე მაგეთ რაღაცებს, ოღონდ აღარ მახსოვს რატო ვაკეთებდი, იმიტომ რომ გადამავიწყდა იმენა თამაში ძმა. ვაფშე არაფერი აღარ მახსოვს უკვე. ექვსი კაციღაა დარჩენილი და ეხა ეს რაღაცებს რო ისვის, იმედია ეგ არ მოისვის რამეს ხა. ვა ვა ვა. <coughs> მოდი ისევ ჩავკემპირდეთ აქ სანამ. ესე იგი მეგობრებო, დაგიბრუნდებით, როცა აი ბოლო მატჩზე ვიქნებით რა და მოგების პირას. თორე ესე ძალიან გაგრძელდება ვიდეო, შეიძლება ვაფშე წავაგო მოვიგო, წავაგო მოვიგო და ესე მიმოვა. ესე იგი მეგობრებო, დაგიბრუნდით შემდეგ მატჩში, ამას ნახევარს გადავიღებ, ნახევარს დავაპაუზებ. გაჯეტი ტყვიას გამოვყენე, მაგრამ არა უშავს, მთავარია მოვკალე ეს ვიღაც. უკვე შვიდი კაცი ვართ დარჩენილი და დავთიმებებ? არ გვეთიმებება ეს დამპალია რომელი. შემდეგში მინდა ან ქროუ უნდა ვქაჩო, ან კიდე ლეონი. უფრო ლეონი მინდა, უფრო კარგი მიხარია. აუ კაი, ეხა ამას ვერ დავიჭერ ჩემი მთელი ცხოვრება. კარგად მიდის უკვე მატჩი, ხუთი კაცი დარჩენილი. მოდი ცოტა აქეთ ჩავკემპერდით, მოულოდ ნელა ადგილზე და დაგიბრუნდებით, როცა დამთავრდება მატჩი. კი არა, შემდეგ მატჩში დაგიბრუნდებით. ესე იგი მეგობრებო, ეს მატჩიც კარგად მიდის, უკვე ექვსი კაცი ვართ დარჩენილი, მე ოთხი power cube მაქვს, რაც დამეხმარება იმედი მაქვს. თამაში და იმედია ეს მიკო მოკვდება. ან ეს კორდელიუსი ძალიან ტვინს წაიღებს ეხლა, იმიტომ რომ გავუვარდე მე. გაჯეტს გამოიყენებს და მომკლავს. დაგიბრუნდებით ახლავე, როცა შემდეგ მატჩში დაგიბრუნდებით უფრო სწორად. გადი, ვაიმე, ვაიმე. ერთ წუთი. ესე ვერ დავაპაუზებ ეხლა ვიდეოს. ერთი წუთი. შემდეგ მატჩში დაგიბრუნდებით. ესე იგი მეგობრებო, ეხა ვიმყოფებით ბოლო მატჩზე და ძალიან დიდი იმედი მაქვს ეხა რომ მოვიგებთ. აქაც მესამე ადგილზე გავედი, ზედიზედ სამჯერ გავედი, მე მგონი მესამე ადგილზე. დიდი იმედი მაქვს რომ აქ მოვიგებთ. დაგიბრუნდებით როცა ცოტა დავრჩებით. ესე იგი მეგობრებო, ცუდი ამბავი მაქვს, 8000 დავიკელი, ვაი. კემპერი იყო ვიღაც დამპალი. სურჯით მეკემპერებოდა, კაროჩე გამომივარტა და კიდევ ვეღარაფერი ვეღარ გავაკეთე, თან სურჯის ერთია ეხა ანუ რომ გავურაშო, მაინც ვერაფერს ვერ ვიღავ. ძალიან ისაა, ძმა, დანექვა სჭირდება ძალიან, აი ძალიან დამპლობა ბრაულერები. ყველაზე მეტად სურჯი მეიზღება ბრაულერებიდან. დაგიბრუნდებით ახლავე. მეგობრებო, უკვე კიდევ წავაგე. მე-6-ზე გავედი, 2000 დავიკელი და ვაიმე ეხა ვარ გამწარებული, კაროჩე, აღარავის აღარ დავუთიმერდები და ძალიან ისე ვითამაშებ რა. I bring you the gift of darkness. მა შანსი არაა ეხა ეს. ცოტა ის მალე გავხსნათ, ეს გაჯეტიც მალე გამოვიყიდო, მაგრამ მჭირდება ძმა ეხა ესენი რომ არ გავხსნა. აუ ბიბიები როგორ მე არ მევასება თქვენ არ იცით ბიჭო, ყველა სუპერის გასავსებად ესე გავუვარდეთ. მოდი მოკლად. ხო, აუ ვერა ვერ მოვასწარი გავადი. Of course, I'm possum. ეხა ეს გამომივარდე. დაგებრუნდებით ახავე. ესე იგი მეგობრებო, ეხა მაკლია მხოლოდ და მხოლოდ 7000. იქამდე რომ მივახსნა, აქ გადავიდე 1100-ზე, მორტისზე და იმედი მაქვს ეხა არ მოვკვდები. მესამეზე რომ მოვკვდე, ბაზარი არაა, პროსტა ეხა არ მეყოფა. 6 power cube მაქვს, მაგრამ მაინც ფრთხილად ვიქნები მე ეხა. მიდი, მიდი მოკალი, მიდი, მიდი სპაიკ, მიდი, მიდი მოკალი, შენსკენო მეგობარო. დავაი, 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 აქე თუ წამოვა, დავბრიდავ მე. კაი რა, აი ჩემი სპაიკი რატომ მომიკალი? ეხა ხო გრძი ხარ რომ მოგკალა ბიჭო? იმან კლონმა მესროლა თუ მომელანდა ეხა? კაი, იმედი მაქვს. იეს, ავედით უკვე 1100-ზე. მოდი დავსქრინავ აგერ ესე. და ოპა, ავედით 1100-ზე ძლივს, ბევრი მოგევისნა. ბევრი წარების შემდეგ მორტისი მაინც ავიყვანეთ 1100-ზე. ეს უკვე ჩემი მესამე ბრაულერია, რაც 1100-ზე ავკაჩი და ალბათ ან გასავქაჩავ ეხა 1100-ზე, ან კიდე კოლტს. ან კორდელიუსი, იმიტომ რომ კორდელიუსი მაგრად მოწონს. მოდი ამასობაში გეიმპლეი მოვხოდოთ ჩვეულებრივი პროსტა რა. იმაზე რა ქვია? კოლტზე. წამო, ვიყომაროთ, ხო, სოლო ვიყომაროთ ეს ამას დაგიბრუნდებით რო შევალ. ან პირდაპირ შევალ კაცო. ამასობაში სასტავ არ დაგავიწყეთ, არხის გამოწერა და ვიდეოს დაღიცხვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ვწვალობ ხოლმე ესეთ ვიდეოებისთვის, როცა ვქაჩავ, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ აი ვკვდები, ძალიან ბევრჯერ ვაგებ და მერე მაინც ვიდეოს რო ვიღებ, ანუ არ მავიწყდება რომ ვიდეოს ვიღებ რა და მაინც ვაგძლევ იმის, რა ქვია იმას, რა ქვია. აუ ეხა ავტოემით რო ვესროდი, ხო ის იყავ რომ მოვკვდარიყავი ძმა. ხა მე ამას ჩემ ფეხებს მოვკლავ, იმიტომ რომ ის დამპლურად თამაშობს ეხა ეს ეგ არის. ვერაფერს ვერ არავის არ მომაკლებენებს თავის თავს ეხა ეს. მოდი ვის გავურაშოთ ეხა. კაი რა, აი რატო არ მოკვდა ეხა? ეს ედგარი ძალიან რაღაცნაირად თამაშობს, აი. გთხოვ, მიდი. კაი, წავაგეთ, არა უშავს. ესე იგი, всё მეგობრებო, ეს ყორის გადაღებას მე მინდოდა 1100 იმის აკაჭვის მორტისით. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი ყველამ და დაგებრუნდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.